ივანე ბურდული ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თანამშრომელი, უფრო კონკრეტულად ის არის საარჩევნო კომისიებთან ურთიერთობის დეპარტამენტის უფროსი სპეციალისტი. ოღონდ ყოფილი უფროსი სპეციალისტი, მან დღეს დატოვა თანამდებობა. საღამო მშვიდობისა, ბატონო ივანე, დიდი მადლობა გადაცემაში მონაწილეობისთვის. თქვენ დღეს არაერთი კომენტარი გააკეთეთ. მე მინდა გკითხოთ, როდის მიხვდით თქვენ, რომ ცენტრალური საარჩევნო კომისია თლიანად ჩართული იყო არჩევნების გაყალბებაში? აი, მაინტერესებს კონკრეტული ფაქტები, რასაც თქვენ აწყდებოდით. მიზეზი იმას, რის გამოც თქვენ წახვედით, ბუნებრივია ქონდა. ამიტომ მაინტერესებს დამისახელოთ ეს მიზეზები. საღამოშვიდობის, მადლობა მოწვევისთვის. რაც შეეხება მიზეზებს, მიზეზები იყო ძალიან მრავალი. ეს იყო გაყალბების მრავალი ფაქტები, დაწყებული მოსყიდვიდან, ძალადობიდან, დამთავრებული ოქმების გადასწორებით. თუმცა კი საბოლოო ჯამში მაინც ჰქონდა იმედი, რომ საარჩევნო კომისიები ამ ყველაფერს საბოლოო ჯამში საჩივრების მეშვეობით, ანუ მათი განხილვის მეშვეობით მაინც გამოასწორებდნენ, თუმცა არც ეს შედეგი არ დადგა და ჩვენ ნახეთ ასეულობით საჩივარი, რომელიც განხილვებს იქნა დატოვილი და არც კი დაინტერესდნენ საარჩევნო კომისიები მათში მოყვანილი კონკრეტული დარღვევებით. ბატონო ივანე, აი მოსყიდვა დაშინებას რაც შეეხება, ამაში ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ან ადგილებზე საუბნო შემდეგ საოლქო კომისიებს რაიმე ფუნქცია ჰქონდათ? თუ კომისიების ფუნქციებს თქვენ მიაწერთ აი ოქმების გადაწერის ნაწილში, გავმიჯნოთ ან ერთმანეთთან დავაკავშიროთ ეს სამი საკითხი: მოსყიდვა, დაშინება და ოქმების გადაწერა. აი კომისიების ფუნქცია რა იყო ამ სამ კომპონენტში? ბუნებრივია მესამე ოქმების გადაწერა, რომელსაც მე მივიჩნევ პირადად გაყალბების უმაღლეს დონეთ, იმიტომ რომ ამ შემთხვევაში ესე იგი არ ხდება ბიულეტინების ჩაყრა, ესე იგი ურნებში პირდაპირ მექანიკურად ხდება ჩასწორება ოქმების, სასურველი რიცხვების დაწერა და ეს არის ძალიან ცუდი პრეცედენტი აი ამ არჩევნების, რაც ძალიან მნიშვნელოვანი იყო ჩვენი ქვეყნისთვის და საკმაოდ მე ვთვლი რომ დიდი ლაქა მივიღეთ ამ კუთხით. ბატონო ივანე, აი მოდი დავაკონკრეტოთ. მაგალითად კომისიებში ოპოზიციის წარმომადგენლებზე ხდებოდა თუ არა ზეწოლა ამ დღეებში? აი მაგალითად ხელისუფლებაც ამბობს, რომ აი განსხვავებული აზრი არ არისო ყველგან დაწერილიო ოქმებზეო. მაინტერესებს რა გავლენა შეეძლო მოეხდინა ოპოზიციის წარმომადგენლებს ამ კომისიაში ან დამკვირვებლებს? ისინი გაანეიტრალეს თუ რა მოხდა? სად გადაკეთდა ამ ოქმების შედეგები? საუბნო კომისიაში, შემდეგ საოლქოში თუ ბოლოს უკვე ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში? როგორ იმუშავა ამ ჯაჭვმა? ეს მინდა რომ აგვიხსნათ. ოქმების დიდი ნაწილის შესწორება გადაკეთება ბუნებრივია მოხდა საუბნო საარჩევნო კომისიებში, ხოლო შემდგომ უკვე ის რაც მაგალითად იქ ვერ გასწორდა, ვერ შესწორდა უკვე საოლქო საარჩევნო კომისიებში და ჩვენ ვიხილეთ შესწორების ოქმები, რაც ასევე ნონსენსია არჩევნებზე და ესეც ასე თქვა სიახლე იყო ამ არჩევნებზე. საბოლოო ჯამში სისტემურად ერთიანად იყო ჩართული ეს რგოლები, ანუ საუბნო საარჩევნო კომისიები ამ ყველაფერში. ბუნებრივია ცენტრალური საარჩევნო კომისია ამ პროცესისგან შორს არის, იმიტომ რომ იქ უბრალოდ ელექტრონული სახით იპირთება და საიზრდება ეს. თუმცა კი საუბნო საარჩევნო კომისიიდან ზემოთ უკვე ძალიან ასე ვთქვათ არასასურველი ეს საარჩევნო პროცესები მიმდინარეობდა. საუბნო საარჩევნო კომისიებზე, საოლქო საარჩევნო კომისიებზე რეალური გავლენა ჰქონდა ცენტრალურ საარჩევნო კომისიას ამ დღეებში თუ სხვებს, მაგალითად სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურს, მაგალითად სხვა არაუფლებამოსილ პირებს? ვინ აკონტროლებდა სიტუაციას, შეგიძლიათ მითხრათ? სიტუაციის კონტროლი ხდება კომპლექსურად მიმართულებების შესაბამისად. ამიტომ მთლიანობაში ეს არის ერთი დიდი სისტემა, რომელიც თავისი მიმართულებები, ანუ ყველა სტრუქტურას გააჩნია თავისი მიმართულება და კონტროლს ახდენს სწორედ აი იმ მიმართულებას. ამ შემთხვევაში ბუნებრივია იურიდიული ნაწილის ესკოსია თავისთავად ცხადია, ასე ვთქვათ, ხმების მობილიზება, უსაფრთხოება თავისთავად ცხადია, სუსი და ადგილობრივი შტაბები,
და უშუალო შესრულება საუდნო საარჩევნო კომისიების. Ერთი ასეთი შეკითხვა მაქვს. თქვენ არჩევნების ღამეს CSKO-ში ბრძანდებოდით? Არა, CSKO-ში არ ვიყავი არჩევნების. Თუ გაქვთ ინფორმაცია მაგალითად თუ გაქვთ ინფორმაცია ღამის 4 საათზე რატომ მოხდა, რატომ დაიწყო გვიან ეს ატვირთვის პროცესი და უშუალოდ რითი იყო დაკავებული ცენტრალური საარჩევნო კომისიის თავმჯდომარე იმ ღამით, როდესაც თქვენ ამბობთ, რომ სხვა გავლენის ბერკეტები არსებობდა საუბნოზე და საოლქოზე, რას აკეთებდა ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი? ჩემს ვარაუს გამო ვთქვა ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ამის კონკრეტული ფაქტი არ გამაჩნია ბუნებრივია. ჩემი ვარაუდით აქ ხდებოდა დალოდება იმ შემაჯამებელი ოქმების, რომლებშიც იგებდა მართველი პარტია და ჯერ ხდებოდა მათი ატვირთვა, ანუ თავიდან რომ არ ყოფილიყო შემდეგი პროცესი, რომ მაგალითად ეს ანუ ეხტუნავა პროცენტს, ზემოთ ქვემოთ ასულიყო ჩასულიყო, ამიტომ მუდმივად რომ დაეჭირათ მართველი პარტიის პროცენტი ზედაზღვარზე, აქედან გამომდინარე სავარაუდოდ არასასურველი ოქმების ატვირთვა საწყის ეტაპზე არ მოხდებოდა და დაელოდებოდნენ იმ შედეგებს, სადაც უფრო მაქსიმალური შედეგი ექნებოდა მართველ პარტიას. როგორ უნდა იქცეოდეს ცენტრალური საარჩევნო კომისიის ხელმძღვანელი, როდესაც ხედავს, რომ მოდის გადასწორებული ოქმები, სადაც ბალანსი არ ჯდება? თქვენ თქვით, რომ ატვირთვის პროცესს ესწრებოდით, აი მოგვიყევით ამის შესახებ, თუ შეიძლება. ბალანსი სადაც არ ჯდება, პირველი და მთავარი ეს არის ბუნებრივია საუბნო საარჩევნო კომისიის გასასწორებელი და რეალურად დასათვლელი, თუ რა ხდება, როგორ არის. თუმცა კი თუ ეს ყველაფერი დაილუქება და წავა საალქო საარჩევნო კომისიაში, ბუნებრივია საალქო საარჩევნო კომისია ვალდებული, რომ აღმოაჩინოს ხარვეზი, შეისწავლოს, მოიკვლიოს მტკიცებულებები და ასე შემდეგ. მრავალი საჩივარი იყო შესული ამასთან დაკავშირებით, თუმცა კი დიდი ნაწილი მათგანი არ იქნა განხილული, მაგრამ მე როგორც ვიცი, ბოლო ეტაპისთვის ბალანსი, ასე ვთქვათ, ხელოვნურად შესწორების ოქმებით და ასე შემდეგ დასვეს, ასე რომ ბოლო მონაცემებით გასწორებული უნდა იყოს, თუმცა ეს გასწორება არის, ასე ვთქვათ, ძალიან იზოლებითი და თუმცა ჩვენ ხედავთ ოპოზიციის და ასევე იმ ამომრჩევლების პროტესტს საოლქო კომისიებთან, თუ რა ხდება ამ დღეების განმავლობაში და ამაზე ახლა აღარ გავაგრძელებ თქვენთან საუბარს. თუ გაქვთ ინფორმაცია, აპირებს თუ არა CSKO-ს დატოვებას ვინმე სხვაც, სხვა პირებიც თუ აპირებენ ისევე როგორც თქვენ დატოვეთ საარჩევნო კომისია დღეს? პირადად მე ეს ინფორმაცია ჯერჯერობით არ მაქვს, მაგრამ არ გამოვრისხავ, რომ ეს პროცესი გაგრძელდეს. იმიტომ რომ ძალიან ბევრი ღირსეული ადამიანი მუშაობს საარჩევნო ადმინისტრაციაში. თქვენ რასაც ყვებით, ეს ნიშნავს იმას, რომ CSKO-ს და მის თავმჯდომარეს პირდაპირ აკონტროლებს ხელისუფლება. აი თქვენ თქვით, რომ დაგვიანდა პროცესი იმიტომ, რომ ჯერ ქართული ოცნების სასარგებლო ოქმები უნდა ატვირთულიყო. ვისთან აქვს, თუ გაქვთ ინფორმაცია, კონკრეტული კომუნიკაცია CSKO-ს თავმჯდომარეს? დიახ, მე აღნიშნე, რომ ეს იყო ჩემი ვარაუდი, ანუ ამის დადასტურებული ფაქტი არ მაქვს, თუმცა კი რეალობასთან ძალიან ახლოს არის. რაც შეეხება კონტროლს, აქ ისევ, ასე ვთქვათ, კომპლექსურ კონტროლზეა საუბარი და საბოლოო ჯამში, რა თქმა უნდა, ყველაფერი მიდის მაინც ქართული ოცნების შტაბთან ცენტრალურ ოფისში. და ბოლო შეკითხვას დაგისვამთ, ეს პერსონალურად თქვენ გეხებათ შაშკინთან თქვენი კავშირის შესახებ. მაინტერესებს რას უპასუხებთ იმას, რაც უკვე იცით ალბათ თქვენს და ტელემაყურებელმა, რომ თქვენ თითქოს მოქმედებდით რაღაც სხვა მოტივაციით, როდესაც თანამდებობას ტოვებდით. არანაირი სხვა მოტივაცია არ ყოფილა. მე მოგახსენებთ, რომ 2003 წლიდან ვარ საარჩევნო ადმინისტრაციაში, შესაბამისად ძალიან ბევრ პარტიასთან მქონია შეხება, ამიტომ ბევრი პარტიის პოლიტიკოსთან თუ ლიდერთან მოს კომუნიკაცია და ურთიერთობა და მეგობრობა, მათ შორის დიმიტრი შაშკინთან. ასე რომ ამ პროცესში ბუნებრივია დიმიტრი შაშკინი არაფერს შუაშია საერთოდ.
დიდი მადლობა პირდაპირი ჩართვისთვის. ივანე ბურდული, ცენტრალური საარჩევნო კომისიის ყოფილი თანამშრომელი, იყო ჩვენთან პირდაპირ ეთერში.